მოგესალმებით მეგობრებო და დღეს გვაქვს ინტერვიუ მთავარ ბაბისთან. ბარბარე მიესალმე ხალხს. აი, გავაგრძელოთ. მოკლედ, მეგობრებო, ეხლა დამიჯოინდებათ ბაბი და გავაგრძელებთ ინტერვიუს. მეგობრებო, ჰაით. ჯაჯა, მეგობრებო. მეგობრებო, მოკლედ დღევანდელ ვიდეოში გვაქვს ინტერვიუ. და ხო, მოკლედ მოდით დავიწყოთ. ბარბარე, შენ კაცები არ შეეჩნიოთ? ნართ შენთან. მეგობრებო, როგორც იცით, ვიდეო უნდა დავდო დღეს, სადაც ბაბის სახე ჩანს და TikTok-ში ერთი ვიდეო გადავიღე და მაგის ბოლოში ჩავნახეთ შენი არხი და შენი სახეც ვნახეთ, ხო და? რას ფიქრობ? ანუ რო გამოჩინე რა შეიცვალა? ანუ რო გამოჩინე რა შეიცვალა? შეიცვალა დებილ ვიდეოებს აღარ დადებ, იმიტომ რადგან მე რო სახე გამოაჩინე, ვცდი ისეთ ვიდეოებს, სადაც არ ვიწამით. მოკლედ მეგობრებო, ეხლა გამოვედი ცალკე ოთახში რა, ხო და? რატომ არ დადებ ვიდეოებს? აი, რატო იქცევი ცუდად, ე? ეგრე. უფრო შეიძლება ვერ გავიგე. რატო იქცევი ასე ცუდად და რატომ აღარ გინდა რომ დადო ვიდეოები? იმიტომ რომ გადაწყვეტა მომეჩინა სახე. ის სხვანაირ ვიდეოებს. რაღაც არ გამიგება თუ არ თქვენა 100 ფოლოვერზე. არ კარგი. ვიცი. შემდეგ გამოაჩინე სახე და მიიღეთ. იმიტომ რომ ბევრს უნდოდა ალბათ. მე მოდი ახლა ესე სახე მოდი ახლა დაგესვა შემდეგ ასეთ კითხვას. ხალხს ეტყვი შენ გამომწერებს რომ გამოიწერონ ჩემი არხი YouTube-ზე? კი. კარგი. შემდეგი კითხვა. როდიდან ანუ რომელი წლიდან დაიწყე ტიქტოკერობა? თავიდანვე ვიყავი 8 წლის, როცა მე დავიწყე ტიქტოკერობა, მაგრამ ბევრმა დამბანა და არ მოიწონა უკან შექმნილი. კიდევ ერთხელ ანუ გადმოვიწერე. და წავყარე. იმიტომ რომ ბევრი ბლოკავდა, ბევრი იმოშობა, ბევრი ასე მიშვებდა. მაგიტო გადაწყვიტე, რომ ეხა ანუ ეხა დავიწყე, რო გითხრათ, 10 წლიდან და ეხა დავწყებ. ხო, ვინც არის ბარბარე არის 10 წლის, მაგრამ მე არ ვიტყვი მე რამდენი წლის ვარ, მაგრამ მეგობრებო, მოკლედ ერთ რამეს გეტყვით, რომ მე იმას არც იმას ვიტყვი, რომ არც დაბალია, არც მაღალია და საერთოდ დიდია, მაგრამ არ ვიტყვი. მეგობრებო. ეხა ბევრს ძალიან დაბალიაო, ბევრს ეკონოთ მაღალიაო, მაგრამ აქ სამიდან უნდა გამოიცნოთ. მეგობრებო, მოკლედ ეხლა უყურეთ. ეხლა თქვენთან მაქვს კითხვა, რატომ არ გამოიწერთ ჩემ არხს? მაინტერესებს ძალიან, რატომ გგონიანთ რომ ვიღებ ცუდ ვიდეოებს და მოკლედ მოკლედ მაგაზე იმითაც შეიძლება მე გაკეთე პასუხი. ბევრს გონიათ რომ ანუ რა გგონიათ? არ უნდა თავად ახალს გამოწერე და ვერ ახალ არ ფოლოვერზე. ფოლოვერზე არა გამომწერზე. მეგობრებო, თუ გინდა რომ მოიმატო შენ ფოლოვერები, სხვებზეც ვამბობ ამ წელს დამახოლოვეთ TikTok-ში და მოიმატეთ მე ეგრე ფენი. გამოვიწერე ანასტასია, მე ანასტასია გამომიწერა და ორ იმას ვქნა კმაყოფილები ვართ, მაგრამ ანასტასია არ ვიცი კმაყოფილია თუ არა. კმაყოფილი არა, კმაყოფილი ვარ, დიახ. კმაყოფილი. დიახ. მეგობრებო, მოკლედ გუშინ ან მოკლედ რა გუშინ? დღეს მინდა რომ ბარბარეს შევეჯიბრო. თუ ბარბარე მომიგებს პარკურში, არ გამოვაჩენ სახეს. თუ მე მოვიგებ, გამოვაჩენ და მოკლედ არ ვიცი ამას ბარბარე რა სიტყვით, მაგრამ ხო.